Prezidento da finansieba Evropis rekonstrukcii se da ganitarebis bankirus tavis azotis karkhanas 155 milioni dolari da finansieps. Khelshekruleba IBRC da azotis khelmtsvanelobas shoris gaformda. Dam finansieblebs shoris 30 milioni dolari taris tsarmodgenili sakartvelos bankits. Am tankhet karkhnis modernizeba da tsarmoebis gaurmageba igegneba. Dreswe tsnobili gaxta rom azotis 55%iani tselis mflobeli sapartnero fondi gaxta. Dgvandel ghonisdzieba sakartvelos premieri esreboda da ratom gaxta sachiro azotis tsilshi sapartnero ამიაკის ხაზის წარმოების თვის საჭირო დანადგარების რეაბილიტაციას და მოდერნიზებას უნდა მოხმარდეს. 155 მილიონი დოლარის პაკეტი შეკრა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა. ეს არის უპრეცედენტო დიდი ტრანზაქცია კერძო სექტორში. თვითონ ევრობანკის დირექტორის ბრუნო ბალონერას განცხადებით, უკვე წელს აი ივლისამდე დაფინანსებული ტანხები სამჯერ აღემატება ძლიანად 2015 წელს ევრობანკის მიერ დაფინანსებულ პროექტებს. რატომ არის მნიშვნელოვანი? დამატებითი სამუშაო ადგილები შეიქმნება, ექსპორტის პოტენციალი იზრდება ქვეყნის და რა თქმა უნდა ეროვნული ვალუტისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გავაორმაგებთ წარმატებას. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვეძლება დღეს ჩვენ ვაწარმოებთ 500,000 ტონა გვარჯილას, სადაც 450,000 გადის ექსპორტზე, 50,000 მოთმარება საქართველოში. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია გავზარდოთ 1 მილიონ ტონამდე ეს პროდუქცია. რა თქმა უნდა, ავტომატურად გაიზრდება ექსპორტი. ის ახალი ხაზები, ის ახალი დანადგარები, ის ახალი პროდუქტი, რომელიც აზერბაიჯანმა უნდა გამოუშვას ამ დაფინანსებით, იქნება ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვანი. სწორედ აქ ჩაერთო საპარტნიორო ფონდი, როგორც სახელმწიფო. ჩვენ გარკულად ავიღეთ ვალდებულება ამ პროექტში, როგორც შერჰოლდერები, ანუ როგორც აქციონერები, შევალთ 45%. შესაბამისად დავაფინანსებთ 50 მილიონი დოლარის ფარგლებში. როსტავიაზოტ იზ აზოტი არის ერთ-ერთი უმსხვილესი დასაქმებელი და ერთ-ერთი უმსხვილესი ექსპორტიორი. პრეცედენტოდ მაღალი ხარხის მობილიზაცია შეძლეთ. 155 მილიონი დოლარი არის რეკორდულად მაღალი ხარხი, რომელიც ამ საწარმოში იდება ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან მოხდება საექსპორტო პოტენციალის გაორმაგება და იმ ტექნოლოგიების დანერგვა, რომელთაც შესაძლებელი გახდება ენერგოეფექტურობის მიზნის მიღწევა. ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენი კაპიტალდამანდებით მოახდენთ დანახარჯების 30%-ის ჩანაცირებას, საწარმოო ხაზის განვითარებას და საექსპორტო პოტენციალის განვითარებას. საქართველოში რუსთავის აზოტი ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამსაქმებელია. მასში 2500 ადამიანი მუშაობს. ამასთან აზოტი ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ექსპორტიორიც არის. წლის განმავლობაში 500,000 ტონამდე სასოფლო სამეურნეო სასუქს ამზადებს, საიდანაც 95% მთლიანად ექსპორტზე გადის. IBRD-ის მიერ გამოყოფილი დაფინანსებით კი აზოტი აპირებს წარმოება მილიონ ტონამდე გაზარდოს. პარალელურად კი ფოჩი 40 მილიონ დოლარის ინვესტიციის განხორციელებასაც აპირებს ამიაკისთვის სპეციალური ტერმინალის ასაშენებლად. ამ ტერმინალით უნდა მოხდეს რუსთავის აზოტისა და აზიიდან შემომავალი ამიაკის დასავლეთისთვის მიწოდება. იგეგმება შავი ზღვის სანაპიროზე უკვე ამიაკის გადატვირთვის, საექსპორტო გადატვირთვის ტერმინალის აშენება და ამისთვის საპარტნიორო ფონდს წინასწარ დაჯერილი აქვს თადარიგი. ეს არის კომპლექსური პროექტი, რომელიც იწყება 155 მილიონით, მაგრამ გაცილებით უფრო დიდია მისი მასშტაბი. ეს არის საკმაოდ დიდი ინვესტიცია, 40 მილიონ დოლარის ინვესტიცია. ეს არის ტერმინალი, რომელიც შეიძლება გახდეს როგორც ჰაბი ქვეყნისთვის. ჩვენი ერთ-ერთი აქციონერი არის ტრანსამო, რომელიც არის უდიდესი კომპანია, ამერიკული კომპანია, რომელიც ხიდის თვითონ ამიაკს არის ლიდერი ამ ბაზარზე და ტრანსამო ფიქრობს აზიის ტვირთი გაატაროს ამ ტერმინალით.
ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ქვეყანა რკინიგზა თუნდაც მიიღებს დამატებით შემოსავალს. ფოთში ამიაკის ტერმინალის მშენებლობა 2 წლის განმავლობაში უნდა განხორციელდეს, რუსთავის აზოტის ქარხნის მოდერნიზაცია კი უახლოეს მომავალში დაიწყება. მადლობა გენოსი ყმაშვილი, გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.